მასტერკლას, რომელსაც დღეს შემოგთავაზებთ ჯანინის სახელოსნოს მაყურებელი უკვე დიდი ხანია ელოდება. საუბარი მაქვს ეპოქსიდზე, რომლის მეშვეობით შეგვიძლია შექმნათ სხვადასხვა ნივთები. ეს შეიძლება იყოს ჭურჭელი, მაგალითად, ხილის მსგავსი ორიგინალური ვაზა. ჭიქისა და თეფშის დასაფენი მატიკები, რომელიც ასევე ეპოქსიდისგან არის შექმნილი. აქსესუარები ან მაგალითად ხისა და ეპოქსიდის კომბინაციით შექმნილი ულამაზესი საათი. მოკლედ, შეიძლება ითქვას, რომ ეპოქსიდი გვაძლევს საშუალებას ჩვენს ფანტაზიებს მივცეთ გზა ფართო და შევქმნათ საინტერესო ნივთები. ახლა კი გეტყვით თქვენთან ერთად რას გავაკეთებ ეთერში. მე მოვიტანე მსგავსი მეტალის სადა მაგიდა, რომელსაც სწორედ ეპოქსიდის მეშვეობით გავაფორმებთ და მივიღებთ უფრო საინტერესო ვიზუალს. პირველ რიგში მინდა მაგიდას შევუცვალოთ ფერი, რისთვისაც მოვიტანე ოქროსფერის სპრეის საღებავი. იმისათვის, რომ ზედაპირზე საღებავი კარგად დაჭდეს და არ დაიკეთოს წუწები, აუცილებელია დაახლოებით 30 სანტიმეტრის დიამეტრიდან მოხდეს ნივთის შეღებვა. გაითვალისწინეთ, ეპოქსიდთან და საღებავთან მუშაობისას აუცილებლად გეკეთოთ დამცავი ნიღაბი. როგორც ხედავთ, მაგიდა იდეალურად შეიღება, ახლა დროა დაველოდოთ მის სრულგაშრობას, მანამდე კი მოვამზადოთ ეპოქსიდის მასა. მთავარი წესი, რაც უნდა გავითვალისწინოთ ეპოქსიდთან მუშაობისას, ეს არის სწორი დოზირება, ანუ ზუსტად უნდა მოხდეს დოზირება გრამობით, რომ მივიღოთ იდეალური შედეგი. მაგალითად, გვაქვს 2 A და B კომპონენტი. თუ ვიღებთ A კომპონენტს 300 მგ-ს, მესამედი უნდა შევურიოთ B კომპონენტი. ახლა გაჩვენებთ მე როგორ გავაკეთებ. როგორც ნახეთ, აქ გვაქვს 300 გრამი A კომპონენტი და 100 გრამი B კომპონენტი. ახლა კარგად უნდა ამოვურიოთ ხისჯოხით, რომ ეს ორი მასა კარგად შეერიოს ერთმანეთს. როდესაც ეპოქსიდი ხარისხიანია, მას დაყოვნების შემდეგ მთლიანად უნდა გაუქრეს ბუშტები და აღარ ქონდეს არც ერთი ცალი. როდის შევწყვიტოთ მორევა? როდესაც დავინახავთ, რომ მსგავსი ზოლები, რაც ახლა ფიქსირდება მასაში, აღარ იქნება. ანუ უნდა იყოს წყალივით მასა. მორევა დავასრულე, დაახლოებით 5 წუთი დამჭირდა, რომ კარგად გახსნილიყო ორი კომპონენტი ერთმანეთში. როგორც ხედავთ, აქვს პატარა წვრილი ბუშტები, ახლა დაველოდებით დაახლოებით 15 წუთი, რომ ეს ბუშტები მთლიანად გაქრეს. საღებავი უკვე გამშრალია ბოლომდე, წამოვიღე თან სადაფის მძივები, მინდა რომ სწორედ ეს ქვები გამოვიყენო მაგიდის ერთ-ერთ კონკრეტულ ადგილას, რომელზეც დავამაგრებ ცხელი სილიკონის მეშვეობით. დაწებება, რა თქმა უნდა, არ არის სავალდებულო, უბრალოდ რადგან ეპოქსიდს ვასხავთ, შეიძლება მისი ჩასხმისას ოდნავ ადგილი შეიცვალოს, ამიტომ მირჩევნია, რომ დაფიქსირდეს თავიდანვე. ამასობაში გავიდა 15 წუთი და ეპოქსიდის მასა მთლიანად გამჭვირვალე გახდა, არც ერთი ბუშტი მასაში არ არის. ახლა უკვე შეგვიძლია ეს მასა გადავანაწილოთ პატარა ჭიქებში და შევურიოთ ფერი, რისთვისაც დაგვჭირდება მსგავსი პიგმენტები, რომელიც არის ფხვიერი სახით. შეგვიძლია რამდენიმე პიგმენტი შევურიოთ ერთმანეთში და მივიღოთ სასურველი ფერი. მე მაგალითად მინდა ოდნავ უფრო მუქი ფერის მწვანე და დავუმატებ ძალიან ცოტა რაოდენობით შავ პიგმენტს. ფერები უკვე მიღებული, ახლა ისღად დაგვრჩენია მოვუხმოთ ჩვენს ფანტაზიას და გავაფორმოთ მაგიდის ზედაპირი. ეპოქსიდის ხარისხის განსხვავება შესაძლებელია შემდეგი მახასიათებლებით. რამდენად კრისტალურად გამჭვირვალეა ნაკეთობა, იტოვებს თუ არა ჰაერის ბუშტებს, იცვლის თუ არა ფერს ნაკეთობა გარკვეული დროის შემდეგ, რამდენად კარგად შრობადია და ჭირდება თუ არა ზედაპირს დამუშავება. ზედაპირზე წარმოქმნილი ბუშტების გასაქრობად გამოიყენება გაზის სანთებელა. ზედაპირი უკვე მზად არის. ახლა უნდა დაველოდოთ 24 საათი, რომ სრულად გაშრეს ეპოქსიდი და შეგვიძლია ვთქვათ, რომ ჩვენი მაგიდა მზად არის.
გავიდა 22 საათი და ჩვენი მაგიდის ზედაპირი თითქმის ბოლომდე გამშრალია. 4 ფერის ერთად შერევისგან მივიღეთ ეს არაჩვეულებრივი შედეგი. რა თქმა უნდა, ჩვენს ფანტაზიაზეა დამოკიდებული თუ როგორ მოვხატავთ ეპოქსიდს. კიდევ ერთი რამ, რაც უნდა გაითვალისწინოთ ეპოქსიდთან მუშაობისას. შრობის პროცესში აუცილებლად ნივთი მოვათავსეთ იდეალურად სწორ ზედაპირზე, რომ არ მოხდეს დეფორმირებით გაშრობა. და ბოლოს, ნებისმიერი კითხვის შემთხვევაში, იქნება ეს მასალასთან თუ ტექნიკურ მხარესთან დაკავშირებით, შეგიძლიათ მომწეროთ ჯანინის სახელოსნოს Instagram-ის ბლოგზე ან Facebook-ზე. მე კი შევეცდები ამომწურავად უპასუხოთ თქვენს ნებისმიერ კითხვას.